წარმატებული ემიგრანტი ქალები რუსთაველის თეატრის დიდ სცენაზე დაჯილდოვეს. ინას არის შერჩევის შედეგად საქართველოში 15 ემიგრანტი ქალი მსოფლიოს 12 ქვეყნიდან ჩამოიყვანეს. შერჩევის მთავარი კრიტერიუმი იყო მათი საქმიანობა უცხოეთში. დამპატიჟეს, რომ აქ არიან ემიგრანტები ჩამოსული, კარგი, ძალიან ისეთი კარგი გამოჩენილი ქალბატონები და ამათთან ერთად არის, ესე იგი, ებრაელი ქალი, რომელიც არის, ესა რა ქვია, სესილი ბენიაშვილი. მე მაგ ადამიანს ისედაც ვიცნობდი და აქ დავინახე ახლა და ძალიან გამეხარდა. და მოვედი იმისთვის, რომ პატივისცემი. ეს ქალბატონები არიან, რომლებიც წლებია უცხო ქვეყანაში თავდამემამულეებს ეხმარებიან და იმის გარდა რომ მათ შეძლეს საკუთარი თავის რეალიზება ძალიან მნიშვნელოვან საქმიანობას ეწევიან საზღვარგარეთ ამ დახმარებასთან ერთად ისინი ცდილობენ რომ სხვებსაც ქართული კულტურა გააცნონ